Бизнесы шумисус актуалби специалисты бизнес дефиците чивис. Кадам за дебиз программа бизнес уходаот. Сак мари сисачиро кадра бизнес мотиве бежирс. Мизезе вшорис. Бизнесы специалисты бизнес вадегасул сертификаты бзе сау пропсте. Зогада дам профессис мимарт дабл интересы. Нацелим клавит хосро клав компания шим специалист сола сау дебу агари. Косритец кадра бизнес дефицитис проблема нацело при умогандеба. Расчердева бизнес. Там два проблемы биарис, а мы мартуле бит ника на ночь. Там за кратос бизнес ассоциации си урдил директор там и сал бит ника могу сал мы бит. Мадлобам стром харчун танертат. Эсар из тема ромозец сакадро дефицити вершеевсо. Адрес гуи сал бри. Мы ходят сер кадазу дебис программа биета по приват ахал деба. Арис рахат сходит сход сам хал себели мы кардим бит. Маграм бизнес нет цели агнш на стром голод вершоуло. Мы кадре псану. Рамдена демашта бури эс проблема. Даратом вер мухерхдаром эс эрти проблема. Ромел сва бертан эрта тариам сакет на дакавшуре бит кадац клас. И батон. Проблема нам дулат башта бурия. Чуе намазе в саубропте черки дев урио де слисти. Родесас базарзе уцеб качта мотховна. Да, тиди мотховна, шесабамиси специалобис коне адамьянамс. Пулиску прас. Что мы саптхоеби шесхайб канони, родесац из гавцелла квела компания зе, ми ухедоват мати зомиса да сакмианобис пероси, рискис категорииса. Квела компания агмочта уцебалдебули, ром мат олодат, что мы саптхоеби специалисты штатчи, ан эсаргеблат, что мы саптхоеби специалисты с момсахуребит аутсорсинги дан. А когда мы говорим динамику, мы не привыкли утспать гачинел, потому нас утспать бицо деба уедмо кое вода, ганса куте бит им гарме убискатолистем, то что мы сабт хоби специалисты, из ара из раз меуради профессия, ан майтуи профессия, но масас оркуириани, ан тунда соштвияни специалу сасалу курсис, мы шо битаю уплеби мирепса этипигатс, да шегизлия ам сакмес моем сапо. Из ари сейсти компоненти, а проблеми. Меуре компоненти. Арис проблемиса исром компаниеби, ромелта сакмианоба арис табала рискиани, ану садац дасакмеба да самушао ар арис дакавширебули раиме спецификур саптхестана рисктан сицоцхса ачамтелобисатвис, натлад вер ацнобиерებდნენ და დღემდე უჭით გააზრება რა შეჭიდებათ მაგალითად საოფის საქმიანობის პირობებში შემოსაფთხების სპეციალისტის ასაკობრივ. Ამ პრობლემის ამ ორი საკითხის შეიწყმას და ემატა მესამე. Შრომის საფრთხეების სპეციალისტის სკოლა არის დაკავშირებული გარკვეულ ხარჯებთან, ხო? Ეს არის ფინანსური დანახარჯები. Და საბოლოო ჯამში მივიღეთ სიტუაცია, როდესაც ბიზნეს უჭის ამ შესაბამის სპეციალობის მქონე კადრების მოძიება, დაქირავება, დასაქმება, აუცოსინზე არიან კომპანიები, რომლებიც, ასე ვთქვათ, არაერთგვაროვანი მესიჯებით კომუნიცირებენ ამ კომპანიებთან. ხშირად არის შემთხვევა, ამბოლოს იყო, ჩვენ ამაზე შრომის ინსპექციასთანაც ჰქონია საუბარი, როდესაც პირები, ვისაც აქვს შრომის საფრთხეების სპეციალისტის სერტიფიკატი, ან აქვს კომპანია, რომელიც აუცოსინზე უწევს მსგავს ტიპის მომსახურებას, მიდიან კომპანიებთან, რაღაც არასწორ ინფორმაციას აწვდიან და ასე შემდეგ. Აი საერთო ჯამში ეს არის პრობლემის კომპლექტი, რომელსაც ჩვენ პრინციპში მივედით შრომის ინსპექციასთან, რომელთან დაკავშირებითაც ჰქონდა და გვაქვს კონსულტაციების რეჟიმი. Гокс подсемулоба ესეთი რომ კანონს, განსაკუთრებით ორგანულ კანონს, ასე დღეში ვერ შევცვლი და ვერც შევცვლით, ნებავთ ერთ წელწადში. Რა გავაკეთოთ იმისათვის? სადარის გამოსავალი, დიახ, გასაგებია კანონს ვერ შევცვლით, ეს ვალდებულება ამ ფორმითაზეობს, მაგრამ რა შეიძლება მოიმოქმედოთ, როგორია პრაქტიკა, რა практики შეიძლება წავიდეს შრომის ინსპექცია, რა პრაქტიკა შეიძლება მიადევნონ თვალი და საკუთარი საქმიანობა კომპანიებმა იმისათვის, რომ ეს ვალდებულება შემსუბუქდეს. აქ არა საუბარი იმაზე, რომ კომპანიები გათავისუფლებიან შრომის სპეციალისტების სკოლის ვალდებულებისგან სამწუხაროდ. ხას უსო კიდე ერთხელ დაბნეულობა არ გამოიწვიოს ჩვენ მაყურებლებში. Ჩვენ რასაც ვსაუბრობთ, ეს ეხება მხოლოდ დაბალი რისკის კომპანიებს, კომპანიებს, რომელთა საქმიანობაში რაიმე საფრთხის შემცველი ადამიანის სიცოცხლის აჯანმრთელობისათვის არ არსებობს. Შრომის ხელმძღვანელობის მიხედვით, შრომის უსაფრთხოების კანონის მიხედვით, ყველა კომპანია ვალდებულია ყავდეს შრომის უსაფრთხოების სპეციალისტი. თუმცა, სამწუხაროდ ეს ინფორმაციის ნაკლებობაც არის. ყველა მაისის რომ კომპანიების საქმიანობა დაყოფილია
категориебад рискебис шесабамисат. Айс магалискиани, магалтат самшенгло сектори, магалтат самтово моповебит сакмиянува, магалтат металлургия, химиоуи цармоева да асе шемдег, висас дия хауцелеблад унда гавдес. Ого, шо мусаптхоебис специалисти, асове шо мусаптхоебис самсахури да ацкобили системам тлияна, димиторо ик рискебис алиян магалия, хо адамия виси соцца джамтолобисатус. Маграм дабалискиан компаниебисатус. Канон деблоба да ми шесабамисад камоцемули канонкомбе нормативули актеби итвалисцинебен рискебис шепасебис савалдебулобас 4 ан 6 твеши ერთხელ рискис михედвит хо су 5 категорияа ту аустеби да дабал да наклебат сахифато сакмианобеби садац принципулад мишнелования 2 рам 1 ром компанияба узун велкон рискеби шефасебис документс момзадеба да идентифицирებული рискебис აღმოფხვრა. ახლა მეორე საკითხი როგორ უნდა უზრუნველყო? კანონი პირდაპირ არ ითვალისწინებს, რომ მაინც და მაინც მათ штатში უნდა ყავდეთ დასაქმებული შრომსაფრთხოების სპეციალისტი და ამ ფორმით უზრუნველყო. არ არის საყოლებული, მათ შეუძლია 4 თვეში ეთხელ ან 6 თვეში ეთხელ მოიწვიონ შრომსაფრთხოების სპეციალისტი, ან დაიქირაონ, ან სულაც შეუძლია გადაამზადონ საკუთარი თანამშრომელი და შეუთავსონ ეს ფუნქცია. Рата, бат шезло нам рискебис шефазебис документис момзадеба да ам документис афузвелзе идентифицирებული рискебис агмофла. Чვენ როდესაც ქონდა კომუნიკაცია შრომის ინსპექციასთან, ისინიც ამ პრაქტიკას მიყვებიან, ანუ თავარია კომპანიაში ეს დოკუმენტაცია იყოს და ნაჩვენები იყოს ფაქტიურად, რომ ეს რისკები იდენტიფიცირებული და აღმოფხვრილი. Ранет гадацвац да ранет дайхмареба вадис гаханцлеба сертификатиса нига ам темас роца дефицитур профессиязе саупробт ам შემთხვევაში და არის თუ არა ეს განხელვაში. Моит ясе შევხედოთ ფორმალურად დიახ გადაწყვეტს, იმიტომ რომ მე თუ მაშინ ასეთი ფორმით დავსვამ სანამ პასუხი გავწერ. Რამდენად საჭირო არის რომ განახლება გააკეთონ ადამიანებმა ასე მოკლე დროში საკუთარი სერტიფიცირების ანუ რესერტიფიცირება გაიარონ. Гачния сектор садац исини пчқалებში მსახურობე როგორ შემოსაფთვის. Ашеба категорияба да იყოს машин сертификатები. Да ეს აუცილებელიც არის, რადგან შეუძლებელია ირი რომელიც ემსახურება მაგალთად როგორც შემოსაფთვის სპეციალისტი აღარ საოფისე საქმიანობას მაგალთად იგივე მედია საშუალებას იგივე წარმატებით მოემსახუროს სამშენებლო ობიექტს გამორიცხულია უბრალოდ იქ დატვირთვა სხვა არის კომპეტენცია სხვა არის შეუძლებელია ადამიანი ვისაც არანაირი ტექნიკური განათლება არ აქვს აქვს მაგალთად იურისტი ჩემ მაგალზე ვიტყვი მე წამიყავ სადღაც 4 კვირიანი ან 2 თვიანი ან გდებავ 6 თვიანი კურსი გამატაროთ ჩემგან შრომისაფთვის სპეციალისტი არ დადგება თუ მე არ მაქვს შესაბამისი ქართულად შესატყვისი აღარ მახსოვს ბექგრაუნდი ტექნიკური განათლების ხო მე უნდა მქონდეს შესაბამის ტექნიკური ცოდნა შრომისუფთხობა ეს არ არის მხოლოდ კანონმდებლობის ცოდნა ეს არის მხოლოდ ტექნიკური რეგლამენტის ცოდნა არსი უნდა გესმოდეს კი თუ მაგალითად საუბარია საოფისე საქმიანობაზე აქ ორთვიან კურსის შედეგად გადამზადება რეალურია მაგრამ თვითონ მაღალი რისკის მქონე კომპანიებსაც უჭირთ შრომისუფთხობის სპეციალისტების მოძიება ეს წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემაა, იმიტომ ტექნიკური განათლება ჩვენთან წლების განმავლობაში ხას ატროფიდა, შესაბამის პოპულარობით ასარგებლობდა, ვინც დაეჩა ამ სპეციალობის მქონე ძირითად უცხოეთში წავიდა და ახლა უწევს. როგორც სახელმწიფოს ასევე ბიზნეს ამ ხალხის გადამზადება, მოძიება ზოგჯერ ჩამოყვანაც უცხოეთიდან და ამ ფორმით ამ დეფიციტის შევსება. Нахот, როგორ იქნება ამ ულოპარაკების შედეგი და რა ცვლილებები შევა ამ რეგლამენტში? Მადლობა ნიკას ნიგანანოვაშვილი საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი, ხსტუმრობდა საქმიანობას ეთერში.